უნდოდა რომ გამხდარიყო უფრო სწორედ უნდოდა დაპირისპირა ება დავით ვარდანიანთან და სამწუხაროდ არ მოუწია და მის მაგივრად რუბენ მარგარიანს უპირისპირდება და ნახოთ რა ზავს სანდრო გუჭავა ასევე სანდრო აკონტროლებს ისევე ისე როგორც ნახოთ აი ნახოთ აკონტროლებს დისტანციას საკმაოდ ჩქარია ძალიან ჩქარია ოუ ორი ქულად ფეხი დარტყმა ორი ქულა გდება პრაქტიკულად უკვე 4 ქულა აქვს 4-0 ეს როგორც საერთაშორისო საჩი ეს მოგახსენებთ აი პრაქტიკულად ეს ლამაზესე არა უჭერს ხელებში დარტყმა პრაქტიკულად ქულებში არ ითვლება უნდა მოხდეს აუცილებლად ან ტანში ან ბარზაყებში ან თავში კარგად აკონტროლებს ერთ-ერთი საუკეთესოები არის სანდრო კუჭა ოჩა ულამაზესი გდება შეასრულად სანდრო კუჭავა კიდე ორი ქულა მეტყვიან აკონტროლებს კარგად ელოდება აი კარგია ოჩა სანდრო კარგია უნდა იმუშაოს იქიდან საჯები ვისაფოს წნელები აძლევენ მითითებებს მაგრამ ნუ უჭერს იმიტომ რომ სანდრო საკმაოდ მაღალი კლასის ერთ-ერთი უმაღლესი კლასის მებრძოლია სანდეს არა მეტყვია ყველა გაქნეული ხელები რომლებიც მხოლოდ ხელებში მოხდა რობერ მარგარიანეს აი სტილობს მაგრამ სანდრო საკმაოდ კარგად აკონტროლებს დაველოდოთ მეორე რაუნდის შედეგებს. აი, ესე ოჩა კარგია. ჩემი ბიჭია. ესე ძალიან მეტყვიან. მებძოლის სული აქვს და მებძოლი ხასიათი. უჭირს რუბენს სანდროსთან, მაგრამ მაინც გდება შეასრულა. უჭირს სტილობს, მაგრამ ვერ. აი, ოჩა კარგი იყო მუხლით. მოგახსენებთ, რომ მუხლით პროფსანდაში დაშვებულია დარტყმებით არის არეში. ისიც სტილობს ანალოგიურად გააკეთოს. ეს არა ვაშკაცური იყო ნამდვილად არასწორი ეს მისალმება რომ ეტყვიან არა ცალაო და ხელი გაუწოდა თვითონ და მოეხადა ბოდიში და სანდრომ გაუწოდა ხელი რომ მას მოეხადა ბოდიში და ამ დროს მან დაარყა ეს ძალიან არასწორი საქციელი იყო რუბენ მარგარიანესგან ესაც ქვია არა სპორტული საქციელი ეს ეხლა დაბრაზა სანდრო და მე მგონი შეძლებს ვადაზე ადრე დასრულებას აი არაუშო აი უნდა გაბრაზდეს სანდრო უფრო ძლიერად უნდა დაიწყოს უფრო ძლიერად დარჩა ლეიტაიზე და ჩაეფალა გადაგდება სანდროს ვერ არა ჰაერში მოუწია პრაქტიკულად ხელებში მოხვდა და დაეცა თვითონ რუბენი აკონტროლებს საკმაოდ აი მეორეჯერ გადააგდო და რაუნდი პრაქტიკულად
დაასრულა როგორც ვალერი გოგეჯიშვილმა. ორი გადაგდებით მეორე რაუნდი, მანაც პრაქტიკულად იგივე ისტორია გაიმეორა. ნახოთ, თორა ძალიან გვახარებს ხატორა. ძალიან ჭკვიანი სპორტსმენები ყავს უკვე 18 პლუსის სასახში. განსაკუთრებით ეს თბილისის გუნდია, თბილისის ფედერაციის წარმომადგენლები არიან. როგორც ვალერი გოგეჯიშვილი, ასევე ალექსანდრე კუჭავა, ასევე نيكოლოზ მასხულია და ისევე نيكოლოზ იწმარიშვილი. სამწუხაროდ გიორგი ბერაია თბილისის სპორტსმენია, თბილისის ფედერაციის, მაგრამ მოხდა ისე, რომ ვერ ივარგა ბოლო რაუნდის ბოლო წუთზე, რო იტყვიან. ცდილობს ახლა მან აგრესიული რაუნდი შეთავაზოს რუბენმა, მაგრამ ვერა. ო, აი ორქულიანი გაუტარა, რასაც ქვია და გადააგდო, აი გადააგდო, ჭკვიანი. უჭკვიანესი ბიჭია, უჭკვიანესი ყოჩა ხანდროს. ერთ-ერთი ულამაზესი ბრძოლები. არა, აი მოიგო. ულოცავ, ჩემპიონია, დაიცვა ჩემპიონის ტიტული. ალექსანდრო, ალექს 2008 წლის მე თავის 4 შვილთან ერთად. აინცელოდებიან. შესაბამისად, აი ეს არის მეგობრობა, ეს ლევლად სპორტსმენები უნდა გადაეხვნენ ერთმანეთს და was absolutely